გამარჯობა. ლიკანი პროექტ ქართული რიტმის ფარგლებში წარადგენს ქართულ მუსიკოსებს, რომლებიც მონაწილეობას მიიღებენ Open Air 2017-ში. ალბათ არ არსებობს ქართული მუსიკის მსმენელი, რომელსაც ეუცხოება სიტყვა ოლეი ამ ქუჩაში ერთხელ. მაგრამ ამ საყოველთაო ცნობილი ჰიტების იქით იმალება ჟანრობრივად ძალიან მრავალფეროვანი და ძალიან საინტერესო მუსიკა. რა თქმა უნდა, ლაპარაკი გვაქვს ნინო ქათამაძესა და ინსაიტზე. წინა წელს ნინო ქათამაძემ და ინსაიტმა გამოსცეს რიგით გონი მე-6 ალბომი, სახელად Yellow, გამოვიდა სადღაც მე-5-დან 5 წლის პაუზის შემდეგ. ეს იყო უბრალოდ შემოქმედებითი პაუზა და ახალი მუსიკის ძიება, თუ ეს იყო უბრალოდ ორგანიზაციული მომენტები, თუ რა მოხდა? პირველად დაფიქრდი, რომ ბოლო ალბომსა და ახლა მანამდე გამოშვებულ ალბომს შორის 5 წელია განსხვავება, მართლა არ მეფიქრია ამის შესახებ. ახალი ემოცია ძალიან ძნელი მოსაპოვებელია, როდესაც მუდმივ გზაში ხარ, მუდმივად გზაში ხარ, გადაფრენები, კონცერტები, რაღაცა იცვლი ამ პოლუსებს და ძნელია, რომ რაღაცა დაგიგროვდეს შიგნით, სათქმელათაც ახალი და რაღაც მუსიკალურ ჟანრობრივათაც ახალი. ამიტომ, როდესაც საერთოდ რაღაც ერთი პატარა რაღაც სიახლე ჩნდება, მაშინ ვიღებ გადაწყვეტილებას, რომ მოდი წავიდეთ და ეგება და რამე შედგეს. 2017 წლის Open Air-ზე რა ფორმატის წარდგება ბენდი? იმიტომ რომ კონცერტიდან კონცერტამდე იქ სულ არის დიდი განსხვავება, მოწვეული მუსიკოსები, ორკესტრი, გუნდი თუ გუნდოთ, აქ როგორ იქნება საკითხი? Open Air-ზე იქნება ჩემი და ჩემი ჯგუფის ყველაზე საყვარელი, ასე ვთქვათ, ფორმა, ეს არის ჩვენ ნინო და ინსაიტი. ფესტივალი იძლევა იმ საშუალებას, რომ ყველა ცხელი ნოტი გადმოიტანო და ვიყოთ ისეთები, როგორც გვინდა, ცოტა ვიხიპოთ, ცოტა ვიხულიგნოთ, ცოტა ყველანაირი შეგვიძლია რომ იყოს. ანუ მხოლოდ 4 მუსიკოსი, ყოველგვარი დანამატის და შელამაზების გარეშე. დიახ. ნუ ის რაც არის გულია მუსიკის, ასე თქვა. რა თქმა უნდა, ეს რაც არის გულია მუსიკის. Open Air-ზე გამოსვლა, ეს ცალკე დაგეგმილი მოვლენა არის თუ ტურის ფარგლებში არის ეს ყველაფერი გაწერილი? მე ჩავსავდი ტურში, რადგან მოგვიწია კონცერტების მიწევ-მოწევა, რომ ჩვენ მივიღო მონაწილეობა Open Air-ში. ჩვენ ვამთავრებთ ტურს, სადღაც 23 ივლისს, ამიტომ ეს ერთ-ერთი კონცერტი იქნება ჩვენ ტურში. Open Air-ზე თქვენ გამოხვალთ 15-ზე მეტ ქართველ მუსიკოსთან ერთად. არის თუ არა ეს მომენტი თქვენთვის განსაკუთრებული ამ ფესტივალთან? რა თქმა უნდა, განსაკუთრებული და ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან ჩვენი პირველი კონცერტები მახსოვს ზუსტად იმ დროს, როდესაც მხოლოდ ქართველი შემსრულებლები გამოდიოდნენ ერთ სცენაზე და ერთმანეთს ვენაცვლებოდით და ჩვენ ასე ვიგებდით თუ კი რა ხდებოდა ჩვენს ქვეყანაში, როგორი მუსიკალური აზროვნება გვაქვს, ვინ როგორ ფიქრობთ, რა პრობლემები გვაქვს, რის შესახებ გვინდა საუბარი. ამიტომ დღეს თუ კი შეგვიძლია რომ რამოდენიმე კი არა და ყველა მუსიკოსი შეიგრევოს და ერთ სივრცეში ერთად ვისაუბროთ ერთ ენაზე, ეს არის, მე ვფიქრობ, ერთი ყველაზე დიდი მუსიკის დღესასწაული და აქ მოსვლა ამის მოსასმენად ნამდვილად ღირს. გაქვთ რამე ჯგუფის საყვარელი სიმღერა, რომელიც შეიძლება ვთქვათ ფანებში არ სარგებლობდეს იმდენი პოპულარულობით, მაგრამ თქვენ რომელიც იმდენად გიყვართ, რომ სეტლისტიდან არასოდეს არ აგდებთ? თუ დიდი სცენა, ღია სივრცეში ვართ და ძალიან სერიოზული საუნდია, ხო? ინსტრუმენტული ნაწილი არის წინ ხოლმე, მაშინ ეს ძალიან გიყვარს. აი რაღაცა უფრო გამოდივართ არა რეპერტუარიდან, რომელიც რაღაცა პერიოდურად რაღაცა გიყვარს, მე არ გიყვარს ხოლმე საერთოდ. რაღაცა ბიჭებს საერთოდ არ მოწონს და მე ვგიჟდები ისე მომწონს და მიდის მთელი ამბავი, რომ დაუკრათ, არ დაუკრათ, გეხოწებით, დაუკრათ, ეხლა არ დაუკრათ. ეს ის რაღაც სასაცილო ისტორია, მაგრამ არის ხოლმე რაღაც განწყობები, როდესაც საერთოდ ურევთ ხოლმე ყველაფერს და ბოლოდან ვიწყებთ დაკვრას. ან გაჩნია.
მარტივია ასე სეტლისტის ასე უცბაცლება თქვა ტურის დროს ხოლმე ძალიან ყოველთვის ცვლით ხოლმე არასოდეს არ ვიცით ჩვენ არც ერთ კონცერტზე თუნდაც ტურნეში ვართ იქ რაღაცა ვიცით შეიძლება დასაწყისი ვიცოდეთ და ფინალი ვიცოდეთ რადგან დრამატურგიული ხაზი ასე მოითხოვს მაგრამ შუაში არასდროს არ ვიცით რა ასრის შემდეგ დაუკრავთ არასოდეს ძალიან ცოცხალი პროცესია და დამოკიდებულია ყოველას მდგომარეობაზე ბიჭების მდგომარეობაზე ზუსტად ისეთი რეპერტუარი გვაქვს ქრისტისაცვლად მზად და ზოგჯერ ვაძლევთ ხოლმე კი არა და ვაძლევთ თავს იმის უფლებას რომ რაღაცა მუსიკალურად უფრო მეტი ექსპერიმენტები ვაკეთოთ რადგან ყველაზე მთავარია მუსიკაში თავისუფალი ფიქრი უკეთ მინდა წარმატება გესურვოთ ამ ზაფხულს ოფენიერზეც დასასრულს მინდა გითხრათ რომ 16 ივნისს ნინო ქათამაძე და ინსაიტი იქნება ოფენიერ 2017-ის golden stage-ის headliner-ი